ეს პატარა მობინადრეები რამდენიმე თვის წინ გაშენებულ galaxy-ში ცხოვრობენ. ადგილ სადაც ადრე რუსული სამხედრო ბაზა იყო განთავსებული, თავად მაცხოვრებლები ოცნების galaxy-ს უწოდებენ. galaxy 800-მდე ფიცირული სახლია, გებული და პიროვნების არქონის მიუხედადათ აქ ცხოვებას მაინც განაგrcობენ. სამხედრო ტერიტორიაზე თვითნებულად დასახლებულთა დიდი ნაკილი მაღალმთიანი აჭარიდანაა, ამბობენ რომ მეწყრსაშიშ ზონაში ცხოვრობენ, ან კიდევ მათი სახლის საცხოვრებლად უარგისია. ქულოს რაוני სופელი კალოთა ვარი ვარტიოზიაში დინარები თაქეთიდან დინარები არის. ფქალი რომ მოდის სახსადგება და სახლი არის საშიშ მდგომარეობაში. რა ინას გვეშინიანო სახლი არის დაგვენგრეს და გადავდივარ სხვა იმაში სხვა მეზობლებთან. ღიჩი სოძიახი და гаჭირება გვაქვს და ვიтქო თავ შესაფარს. ამ პირობებში ვცხოვრობთ თითქმის უკვე 8 თვეა. ჩემი საცხოვებელი სახლი არის დამეწილი. გვაქვს გეოლოგების დასკვნა, რომ შიგნი მცხოვრვა არის ძალიან საფათო პირველი კატეგორიის დამეწილები ვართ. არ მაქვს გარანტია, რომ небесмиერი წويمის დროს ვიქნები ცოცხალი როცა გამოიدارეს, იმიტომ რომ ყოველ წვიმაზე არის საშišროება, რომ წამოვიდეს ისევ მეწყერი. ამიტომ ამ პირობებში შემოведით ვიცით და વાრღვიეთ კანონი, ჩავიდინეთ დანაშაული, ვაღიარეთ, ყველა ინსტანციაში დავწერეთ, თქვით რომ გავაკეთეთ ეს დანაშაული, მაგრამ რა ვქნათ მეtikzpicture არ გქონდა. ხელვაჩაურის ყოფილი სამხედრო ბაზის ტერიტორიაზე თვითნებურად შესაძლებლებს უფლებად დამწેલી თამას ბაკურიძეიცავს. ის აკაურებს ხშირად სტუმრობს და ამბობს რომ სახელმწიფოს დახმარების გარეშე მათი მდგომარეობა კიდევ უფრო დამძიმდება. აქ აი ამ ხოხების მეპატრონეებს უوامრავი პრობლემა აქვთ. აქვთ აქ არიან მრავალშვილიანი ოჯახები, აქ არიან მარტოხელა, აქ არიან ინვალიდები, აქ არიან სოციალურად დაუცველები და აქ არიან ისეთი ოჯახები, რომლებსაც რეალულად სახლკარი არ აქვთ. ზოგს აქვს, მაგრამ იქ ცხოვრება არის შეუძლებელი. აქ შემოსნის მიზანიც ის იყო, რომ მთავრობამ ერთხელ და სამუდამოდ ამ ადამიანებს ყურადღება შესაბამისი ყურადღება მიაქციონ. არავის არ აქვს ა პრიორი იმის თვითმიზანი, რომ გიდა თუ არა აქ იცხოვრონ და აქ მიצא და უკანონონ. სიტუაციაში უკეთ გარკვევის მიზნით სამხედრო დასახლება დავტოვეთ და მაღალთიანი აჭარის გზას გავუდექით. როცა მანქანით ასვლა შეუძლებელი გახდა, გზა ფეხით გავნაგძეთ და სოციალურად დაუცველ არობელიძეების სახლს მივადექით. გაგიმართა. სიტუაცია იმაზე მძიმე დაგხვდა, რასაც ველოდით. ხობროვთ მაგრამ შიშის ქვეშ ბაუშები ერთი ხელით ბაუში გვერდით კიდე და თუ წვიმა და რაღაცა საშინლად მერყეობს კიდე ეს შენობანაგებობა რომელიც დიაგონალზე მთლიანად არის გახედილი ა მეწყერს მიაქვს ეციკება შენობას კიდე შენობიან მთლიანად გახედი წინაფაზატის მთლიანად გამოგლიჟამ ბობზანდეს აკეთებს ინახულეთ კიდე ერთი შეგავითარევა აი, რომელს 10 სმ გეძილი რომის ზირიდან ვერტიკალურ მდგომარეობაში 10 სმ გვერდზეა დაქანებული. გეოლოგიური დასკვნის თანახმად არ შეიძლება შეორება. მეცილებული გავფტი და აწია და აწია და ამ თელმა მასა ხალხმა რომელს გევიდნენ, მეც პატარაჯი ხორი ჩავდე ხელვაჩავდეს 53 ებოლში. განაგი ქანე ვერ იცხოვებს ადამიანები და ვერ იარსებებს, მაგრამ გონი თაურობამ რაღაცა ბოლობოლო ასეთ გაჭირებულ ხალხს იგი რაღაცა ყურაზღება უნდა მოხდეს. შეკმნა სამთავრობო კომისია, მაგრამ აღმოჩნდა რომ სამთავრობო კომისიის მუშაობა იყო არასრულყოფილი, არაობიექტური და ზედაპირული. გადაამოწმეს თითქოს და ადგილებზე გადაუგზავნეს სახელი გვარი, გამგებლებს დაავალეს, გამგებლებმა შესაბამისად მინი გამგებლებს დაავალეს და ფაქტიურად რო დაინახეს რომ საჭირო იყო ამ ადამიანებს აქიდან გაყვანა და იმისთვის ეკეთებოდა 80%-მა დაწერა რომ პრობლემა არა აქვს და ყველაფერი კარგად აქვს. აჭარის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილე რამაზ ჯინჯარაძე თウィტნებულად შესაძლებლთა პრობლემებს კარგად იცნობს. მის თქმით, რაიონის გამგეობების წარმომადგენლები თითოეულ ოჯახსtumorobet და მათი ცხრობების პირობებს ეცნობიან, ვისაც დახმარება ნამდვილად სჭირდება, მათ სახელმწიფო აუცილებლად დაეხმარება, თუმცა ფართი, რომელიც მათ უკანონოდ აქვთ დაუფლებული, უნდა დადოონ. ამბობს რამაზ ჯინჯარაძე. სწრაფა და ზესახლებულობთა კომისია მუშაობდა, რომელმაც შეისავლა ადგილზე გასწრეს ეს ობიექტები და რაღაც ეტაპისთვის მე ამ კომისციიდან შევაჭერეთ მუშაობა, იმიტომ რომ შესავლის პროცესმა გამოიწვია უფრო მეტი ნაკადის შემოსვლა. შემდეგ ჩვენ დავიწყეთ ყველა გამგეობებს გადაუგდანეთ ეს ყველა მონაცემები, თუ ვის რა პრობლემები გააჩნია და რა პრობლემების შენა შევიდექით. ყველა ოჯახთან მივიდა გამგეობის წარმომადგენლები. არის ოჯახები და არჩენალები, სადაც ვერ მიისულან და კომისია კიდე აგძელებს მუშაობას. აქ ვინც არის შესული, ეს არის კანონდარღვევა და კანონიაგდარღვევული და შესაბამის რეაგირება მოხდება ამაზე. ნაწილი იქ ვისაცაც აღქოვებელი სახლები აქვს მე დღესაც ყოველი დასრულებისა დღესაც უმრებიროთ დატო დატო საცხოვრებელი პარტები და ამის შემდეგ ვინ სოციალურ დაუცველი იქნება ყველა მუნიციპალიტეტების მიხედვით მოვնახავთ იმ საშოალებს საცხოვრებელების შეგვიძლია რომ ოჯახებს პირველ რიგში დავეხმაროთ თვითონურა შესახრებელი ოჯახებიდან თუ რომას დაეხმარება მთავრობა ეს რამდენიმე კვირაში გახდება ცნობილი მანამდე კი ახაურები ტერიტორიის დატოებას არApiException